განსაკუთრებულად მიხარია, იმიტომ რომ ერთი არაჩვეულებრივი 4-ტომეული წარდგენის შესაძლებლობა გვეძლევა. ეს 4-ტომეული გახლავთ ქალბატონი ლანა ღოღობერიძის მიერ ერთად შემოყრილი არაჩვეულებრივი ჩანაწერები, თარგმანები, ინტერვიუები და შეიძლება თავისუფლად დავარქვათ განსაკუთრებით მეოთხე ნაწილ საქართველოს დღიურები, იმიტომ რომ ეს არის 20 საუკუნის მეორე ნახევრის და დღევანდელობამდე მოსული ის ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური, პოლიტიკური, კულტურული, ეკონომიური აქცენტები და ფაქტობრივად ქალბატონი ლანას პოზიციით დანახული ის პოსტულატები, რომლითაც შეიძლება ადამიანმა რაღაცა იცხოვრო და სამოქმედო. მე ნამდვილად დამათენდა გუში რაკედან ერთი ნაწილი წაკითხული მქონდა, მაგრამ დანარჩენი სამი ნაწილი ერთ ღამეში წავიკითხე, იმიტომ რომ ეს რაღაცა განსაკუთრებული, აი რაღაც ფრაზები არის ისეთი, რომელიც რჩება როგორც შეგონებანი. და მე მინდა ეხლა რომ დავიწყოთ ქალბატონო ლანა ამ ციგზე საუბარს. მთელი წელი არის თქვენი საიუბილეო წელი. ეს რა არის? ჩემი ფოტო. ამას ხანაერად როგორ უნდა დაგხვედროდეს თუ არა ასე? ქალბატონო ლანა, მთელი წელი არის თქვენი საიუბილეო წელი, 90 წელი შეგისრულდა და ესეთი დატვირთული და აქტიური წელი ახალგაზრდებს არ აქვთ, იმიტომ რომ დაასრულეთ ფილმზე მუშაობა, გამოვიდა 4-ტომეული, ფრანკფურტში აღნიშნეს თქვენი დაბადების დღე, იყო მრავალი შეხვედრა, ჩოხოსნებმა გიმღერეს საოცარი მრავალხმიანობით აღნიშნა თქვენი დაბადების დღე, მაგრამ მოდით სევდიანად მინდა დავიწყო ეს წიგნი, იმიტომ რომ თქვენ სულ 4-ვე ტომში რაღაცა იმ სევდას, ცხოვრების სევდას, შეიძლება მშვენიერ სევდასაც კი ლაიტმოტივად გააყოლებთ ხოლმე. აი ესე ერთ-ერთი ნაწილის შესავალში ესეთი სტრიქონი წავიკითხე. ცხოვრება დასასრულს უახლოვდება. წინ მარადისობაა. ეს ფიქრი სევდიანია, თან შვების მომრგვრელიც. როდესაც ვკითხულობდი და თავში რომ ეს წავიკითხე, მე ეს მომეჩვენა რომ ლაიტმოტივია რაღაცა. ეს ფრაზა ამ წიგნის, იმიტომ რომ როდესაც თქვენ წერთ უამრავ თქვენს კოლეგაზე და თანამედროვეზე დაწყებული სოფიკო ჭეურელი და თეგი ზაბულაძე დამთავრებული გოდერძი ჩოხელი თუ ზაირ არსენი სხვებით, სულ იხსენებთ ხოლმე ბოლო პერიოდს. სოფიკო ჭეურელზე გიწერიათ კიდევაც, რომ ვალდებულებაო ჩვენიო ვილაპარაკოთ მათზე, ვინც ჩვენს მე ადრე წავიდნენო. აი რატო მოგინდათ, რომ აი ამ პერიოდზე გაგემახვილებინათ ყურადღება ამ ადამიანების ცხოვრებაში? რა ვიცი, ალბათ ეს ბუნებრივია, რა ვიცი, ადამიანის ცხოვრება ამისგან შედგება. სხვადასხვა ადამიანები შემოდიან შენ ცხოვრებაში და ამითია საინტერესო და მდიდარი. მეტი მე არ ვიცი კიდევ რითია, რითი ფასობს ერთი ადამიანის სიცოცხლე. ძირითადად იმითი, რომ მან შეითვისა. აი ის სულ სხვადასხვანაირი ადამიანები, რომლებიც შეხვდა ცხოვრების გზაზე. და ეს არის გამდიდრება. აი ეს არის მართლა ის, მე რომ მკითხო, ეს არის ის რიც ვისაც ღირს ცხოვრება. ნამდვილად ასეა, მე მგონი. იმიტომ რომ ეს არის, ნუ რაღაც ამოუცნობია ყოველთვის. ყოველთვის რაღაცა არის სულ ახალი, სულ სხვანაირი. ყველა ადამიანში, ვინც შეხვდება ცხოვრების გზაზე. და მით უმეტეს ასეთი საინტერესო ადამიანები, ვინც ახლა ჩვენ ჩამოთვალეა. ეს ის მინდრის ყველა. იმას ძალიან გიფასებ, ნიკა, რომ წაიკითხე. ერთ ღამეში წავიკითხე. ერთი ამოსუნთქვით. სამი ტომი ეს მაგ. აი ესეთი შეფასება იყო ერთი რიგითი კარგი კითხვა. ეს თუმცა ჩვენ ასევე რამდენიმე წამში გვექნება იმის საშუალება ვნახოთ როგორი შეფასებები მოყავთ თქვენი კოლეგების, თქვენი მეგობრების და გულშემატკივრების მხრიდან. თუმცა ერთი რამ მინდა ნამდვილად დავამატო, რომ ნიკოლოზმა აღნიშნა ეს რაღაცნაირი სევდიანი ლაიტმოტივი, თუმცა ქალბატონი ლანა ალბათ ზუსტად ის ადამიანია, რომელიც არც ერთ ეტაპზე არ კარგავს აი რაღაცნაირ ხო სხივს და ყოველთვის ამბობს, რომ ცხოვრება საინტერესოა იქამდე, სანამ არ კარგავ მისადმი ინტერესს. ჩვენ ახლა შეგვიძლია სწორედ მოვისმინოთ პრეზენტაციიდან თქვენი კოლეგების და სტუმრების შეფასებები, სურვილები ამ წიგნის პრეზენტაციამ წერალთა სახლში შედგა კვირას და ჩვენ შეგვიძლია რომ მოგვისმინოთ კომენტარებს და შემდეგ უკვე დაუბრუნდებით ისევ სტუდიაში. ლანა ღოღობერიძეს ძალიან კარგად ვიცნობდი როგორც თარგმნელს და პოეტს, რადგანაც ლანას დიდი ხანია ვიცნობ და ძალიან მოხარულია მართალიო გითხრათ, რომ ესეთი 4-ტომეული გამოვიდა, რომელშიც მისი შემოქმედება არის თამოყრილი და არის ერთ-ერთი საუკეთესო თარგმნელი პოეზიის, მე თუ კაცი მკითხავს ქართულად. აქამდე თუ ისეთი შავი ჭრილობა რჩებოდა ვინმეს, რომ თქვა ზირითადი იყო კინო და ლიტერატურა იყო ასე ვთქვათ ჰობი, რომელსაც
ჟამიდან ჟამზე რაღაცას აკეთებდა ან თარგმნიდა. ახლა ამ 4-თომეულის გამოცემის შემდეგ ის ისეთივე სრულფასოვან, ასე ვთქვათ, მწერლად, თარგმნელად, პოეტად წარმოდგება, როგორსაც ვიცნობთ, როგორც კინორეჟისორს. ლანა განსაკუთრებული ნიჭიერების ადამიანია და ყველაზე უფრო, ერთ-ერთი ყველაზე უფრო სფერო, სადაც იგი წარმატებული არის წერა და წერლის სიტყვა და სიტყვას, ეს არის სიტყვის ოსტატი, ის არის მაგალითი იმისა, როგორი უნდა იყოს ადამიანი ზოგადად, რომ ერთხელ ტოლსტოიმ თქვა, რომ სიბერე ყველაზე დიდი მოულოდნელობა, იმიტომ ის არ არსებობს და აი ლანას მაგალითზე ჩვენ ხედავთ, რომ არავის არ გვეშინია სიბერის, არავის. აზროვნების მაგალითი, გაუტეხელობის მაგალითი, ძალიან ბევრ ამის ნიშნავს, ეს ერთ სიტყვაში ვერც ჩავატერ. შეიძლება დღეს ძალიან კარგად თქვეს გამომსვლელებმა, შეიძლება ეს რაღაც შეუპოვრობის და შეუდრეკელობის მაგალითია. ძალიან რთულია, რომ ერთ სიტყვაში ჩაატიო ახლა ნინო კასრაძემ აღნიშნა და თქვენ რომ გქონდათ საშუალება ერთ სიტყვაში რა სიტყვოდით საკუთარ თავზე? ეს ნამდვილად არ ვიცი, მე სხვა არამე რაღაცა მინდოდა დღეს რაზე გამემახვილებინა ყურადღებას, ვფიქრობდი ჩემთვის რაღაცნაირად ყოველ დროს მოაქვს თავისი თემები. აი უცებ ერთი თემა ამოტივტივდება შენთვის და ის ხდება მთავარი. ესე რამდენიმე თემა ახლა და თუ არი ამის შესაძლებლობა ამაზე დაგილოტერა, თითქოს არ არის კონკრეტულად ამ 4 ტომეულზე, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, მას რაღაცა შეჯამება ცხოვრების და რაღაცა ეტაპია მართლა ისეთი, საიდანაც მე მართლა გზა მარადისობისკენ მიდის, სიკვდილისა და მარადისობისკენ ერთად, აი ეს მართლა მაქვს ამის განცდა, რომ რაღაცნაირად ერთად არის. აი პირველი ალბათ ყველაზე ისეთი მტკივნეული, იმიტომ რომ ეხლაც კი განვიცადე, ეხლა აი ამ წუთში ეს არის აი ერთმანეთთან დამოკიდებულება და შეურიგებლობა, რომელიც აი ასე დამკვიდრდა ჩვენ საზოგადოებაში. აი მე დავარქმევდი უფრო ზოგადად ქვების სროლის ხანა და დაუნდობელი გახდა უფრო ადამიანი? კი, რაღაცნაირად კი და უფრო გამომჟღავნებულია ეს დაუნდობელი. შეიძლება ამას ინტერნეტმა, სოციალურმა ქსელებმა შეუწყო. ფერმა და თავისუფლებამ კიდე, ცით, აი თავისუფალი არის და რაღაცა ბევრი ინსტინქტი გამომჟღავნდა და აი სულ ამ ბოლო ხანს მახსენდება ძალიან გიორგი ლობჟანიძის, აი რომელიც ახლა ამ წუთას ილაპარაკა, არაჩვეულებრივი სტრიქონები. კვას კი მესროდი, მაგრამ ხედავდი ხელები როგორ გიკანკალებდა. დავუკვირდით რა, და მე ასე მგონია, რომ თუ უფრო ხშირად ვიგრძნობთ იმას, რომ იმას, ვინც კვას გესვრის, ხელები უკანკალებს, იქნებ სხვანაირად აღიქვა ეს ფაქტი. მგონია, რომ მნიშვნელოვანია ძალიან, იცით, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სხვანაირად რაღაცა მართლა ჩიხისკენ მივდივართ, აი ასე დაუნდობელი თუ ვიქნებით ერთმანეთის მიმართ. ამიტომაც გიწერიათ ალბათ, რომ უფსკრულის პირას მოქანავე აკვანიო. კი, ეს მართალია, იცით, ეს საოცარი რაღაც ისეთი, აი ყოვლის მომცველი სიტყვებია ნაბოკოვის ნათქვამი მე-20 საუკუნის შუაში და ეხლა მე მგონი მართლა გამოხატავს დღევანდელ სამყაროს, რომ აკვანი ირწევა უფსკრულის თავზე. აი ეს არის ჩვენი სამყარო მართლა. მე მაქვს განცდა იმისა, რომ აი ამ აკვანში სადღაც იქ მიყურჟულია საქართველო და საქართველოც უნდა გადარჩეს სხვებთან ერთად. უფრო უფსკრულისკენ არის საქართველო თუ უფრო ხმელეთის? რა ვიცი, საკამათო თემა. ალბათ უფსკრულისკენ სამწუხაროდ, მაგრამ ევროპაც უფსკრულისკენ არის. აი ევროპაც, ეს მინდა ვთქვა, რომ ევროპული ღირებულებებისკენ, რომელსაც კი ალიაკ შემდგარიო გიწერიათ თქვენი ასეთმა? აი რა მართლა ესეა, ნუ ძალიან შეუდგა წყალი. აი ის რაც ხიბლავდა ძირითადად, აი რატომ მივისწრაფით ევროპისკენ, ორი სიტყვით რომ ვთქვათ, ეს არის ნუ გარდა კულტურისა, განათლებისა, გარდა რაღაცა მაღალი დონისა და ასე შემდეგ, ესენი თავისთავად იგულისხმებ, მაგრამ თავარი მაინც არის განცდა სოლიდარობისა, ადამიანის ადამიანის მიმართ, ქვეყნების მიმართ, აი საერთო განცდა სოლიდარობისას. ეს საერთო სოფელი, ეს ხომ ისეთი მოგონილი სიტყვა არ არის, საერთაშორისო ორგანიზაციებით ამას გამოხატავს რა, მცნებებს, აი რომ რაღაცა ყველა ერთად ვართ და ერთად თუ გადავრჩებით, ერთად გადავრჩებით ნამდვილად. აი ამ ფასეულობებს შეუდგა წყალი. აი ამის გასაღები რა
არის ქალბატონულანა რო გადავრჩეთ ერთ ადგილას ან მენიშნა თქვენი შვილიშვილის ციტირება გაქვთ მოყანილი რომ ლანაო სანამ ცოცხალი იქნები ჩვენთან იყავიო და ხო არ არის ის რომ სანამ ცოცხლები ვარ ვიყო შვილიშვილმა გიომ სანამ მოკვდები ჩვენთან სანამ მოკვდებით ალბათ უნდა ვიყოთ საქმის პროფესიონალები ალბათ რო გადავრჩეთ თუ რა არის სხვა გამოსავალი ხო რა თქმა უნდა თან პროფესიონალები და თან დანახვა შეგვეძლოს სხვისი. არ შეგვიძლია, ნამდვილად არ შეგვიძლია. ჩვენ გვგონია თუ რომ თუ შენგან განსხვავებული, ესე იგი უნდა გაკიცხო და ნუ საბოლოოდ ჩაქოლო ეს. რატომ შეგვიძლია ჩაქოლო? ქალბატონო, რა დგას ამის უკან? აი რა არის განათლების თქვა, არ ქონა ინფორმაციის, არ ქონა მუდმივად რაღაცა კრიტიკულად აზროვნებთ თუ აი რა რატომ მომართება? მაგის თქმა საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ მე თითქოს ასე იყო, ასე ვიცოდით ყოველ შემთხვევაში, რომ ისტორიულად ვიყავით ძალიან შემწყნარებელი ერი და ნუ მართლაც ეს ყბადაღებული ერთ მოედანზე, ნუ აღარც ვიტყვი სხვადასხვა კონფესიების ეკლესიები ერთად, ეს მართლა ბევრი რამის თქმელია. ისიც ბევრი რამის თქმელია, რომ თქვათ არასოდეს არ ყოფილა აქ პაგრომები, რასაც ქვია, მაგალითად, ებრაელების დევნა და ასე შემდეგ. მაგრამ რა იყო ამის უკან ძნელი სათქმელი? Майн цимдени раме вицит, ჩვენს ისტორიაში там გაუტანლობის ძალიან ბევრი რამე ვიცით, გაუტანლობის ღალატის, აი ყოველთვის შიგნიდან ტყდებოდა, ხო? ხო, ეს მართლა იყო და ეხლა უფრო ამოტივტივდა ზედაპირზე. Ну, ეს მართლა მე მგონი ეს თავისუფლება მოიტანა. ეს ჩვენი თავისუფლება ძიმე ტვირთია. თავისუფლება არის ძალიან ძიმე ტვირთი. აი, უნდა შეძლო რომ ის ზიდო. Зат უნდა იყოს. Да ჩვენ ჯერ რაღაც ასე მგონი აქამდე ვერ მივედით, რომ აი მართლა ეს ტვირთი ზიდოთ ჩვენი მხრებით. ქალბატონო ლანა, ჩემი ყურადღება მიიპყრო ძალიან აი არ ვიცი დღიურია თუ რვეულია, რომელიც თან გაქვთ. რა ჩანაწერებს აკეთებთ აქ ყოველდღიურ? რა თვალი გამიგვის მაინტერესებს. მაგ შეხოჩით აქ რომ ვდიოდი რაღაცები ჩავიწერე ჩემთვის. ჩემ ყოველდღე აკეთებთ რა თემები? ყოველდღე რა ჩანაწერებს, მაგრამ რაღაცებს ვიწერ სულ და მე ეს. რა ჩაიწერეთ დღეს? აი დღეს ჩავიწერე ჩემი თემები. აი ერთი მაგალითად ჩავიწერე დრო. აი დრო, იცით, ამაზე ფიქრი, ეს სულგდებს თავს, მაგრამ ცხოვრების აი სადღას, აი ამ თქვენ ჯერ არიცით ეს. აი იმ ზღვარზე, სადაც მე ვარ, ბევრად უფრო ხშირად ხედავ დროზე და აი ასეთი გრძნობა მაქვს, იცით, რომ ცხოვრება მიედინება დავიწყებასა და მეხსიერებას შორის, აი ამ სანაპიროებზე, იცით, აი ცხოვრება არის ესეთი სანაპირო, სადაც არის დავიწყება და მეხსიერება. ისინი ებრძვიან ერთმანეთს. ეს მართლა ძალიან საინტერესო პროცესია. იცით, იმიტომ რომ აი რისთვის არის მეხსიერება, საერთოდ მე მგონია რომ აი ხო მივედი ამ დასკვნამდე რომ მეხსიერება უსარგებლოა თუ ის იმისი შუქით მომავალს არ გაანათებ. აი აი იმისთვის არის ეს არის ოთხტომეული ალბათ. ხო, მე მგონი ამაზეა, სკი, მე მგონი ამაზე, რომ იმისთვის არის ეს წარსული და წარსულის გაცნობა, რომ მომავალი გაანათო. მხოლოდ ამის. აი, იმიტომ არ არსებობს წარსული, მხოლოდ იმის თავისთავად მომავალიც არის. წარსული თავისთავად არის მომავალიც და დღევანდელობაც. აი, როგორ აკითხოთ, დღევანდელ დღეს ეს არის რაღაცა გადამწყვეტი და თუმცა იმ წარსული შეცდომების გაანალიზებაც, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქ ორი რამეა. შტრიხი ალბათ მომავალისთვის. ჩემთვის ეს ერთის მხრივ დაკარგული დროის ძიება, ეს პრუსტის გამოგონება პირდაპირ მე ასე ვიტყვი, იმიტომ რომ აი ეს არის მთელი ჩვენი ცხოვრება და მით უმეტეს აი ესეთი ქვეყნის როგორც საქართველო, მე მგონია რომ სულ მთელი ჩვენი ისტორიის მანძილზე ვეძებდით დაკარგულ დროს და არ ვიცი, ვერ პოულობთ ჯერ ამ დაკარგულ დროს და მეორეს მხრივ ისევ ხო ფაუსტი რომ ვთქვათ, მისი შესანიშნავი შეჩერდი წამომჩვენიერი ხარ, ეს რომ ყოველი წუთი მშვენიერია, ამის განცდა არ მშორდება, იცით, რომ აი თუ მივხვდებით, რომ აი ყოველი წუთი არის განუმეორებელი. თუმცა რთულია ყოველდღიურობაში ეს გახსოვდეს და რაღაც პატარ-პატარა პრობლემებს გამოეკიდო ხომ ასე. მაგრამ აი თუ უფრო ჯერ ერთი ცეთრა, აი თუ მიხვდები იმას, რომ სიკვდილი აი აქვეა.
და უფრო ხშირად იქ იფიქრებ ამაზე, ხომ ისე კი არა რომ ვაიმე რამე შეიძლება, არა, ნუ ესე საუცილებლობა, მოწმულობა და ის თუ არის რაღაცა სხვანაირად გააკეთებ, აი ის თუ აქვე არის. მიუხედავად სულ ფიქრისა სიკვდილზე და სულ წერის ამის და გიწერე რომ სულ ჩემთან იყოს სიკვდილიო და ჩამოცვლილი გაქვთ ეს ადამიანები, რატოც მაინც ყველგან იგრძნობა ოპტიმიზმი და მომავლისადმი რაღაც მნიშვნელოვნის კეთება. რა არის 90 წლის ლანა ღოღობერიძის სამომავლო გეგმები, რომელმაც ამდენი რამე გააკეთა თუ და ბოლოს ჩოგბურთის თამაშის და კიდე უამრავი რამის გარდა. ჯერ ერთი ეს მართლა ამის წინაცებს თქვი ესე რომ მაინც მგონია რომ რაღაც სათქმელი დამრჩა და ეს მინდა დავწერო. აუცილებლად დავწერ ალბათ, იმიტომ რომ ეს რაღაცა ფიქრები, ფიქრები დღევანდელ დღეზე, აი თუნდაც იმაზე რაღაც ახლა ვლაპარაკო. ანუ ის რაც ამ მოთხოვნელშიც კი ვერ ჩაატიეთ, ანუ კიდევ რა თქმა უნდა, თანდათან სხვა ფიქრები მოდის. შეიძლება უფრო სიღრმეში შედიხარ თუ გაქვს ამის უნარი, რა ვიცი, ახლა ეგ უნდა სხვებმა განსაჯონ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მინდოდა ამ წიგნით ჯერ ერთი იცი უფრო კონკრეტული ერთ-ერთი მიზანი იყო, იცი, მე მინდოდა პასუხი ბევრ იმ ადამიანს, ვინც აი ზოგი ქილიკით, ზოგი თანაგრძნობით, მაგრამ გეუბნებოდნენ ჩვენ ბევრს, აი ჩემ თანამოაზრეებს, ამასთან რა გინდო დატეულიყავით თქვენ პროფესიებში, რა გინდოდათ პოლიტიკაში, ეს მუდმივად და საერთოდ კიდევ აი გაქილიკება ინტელიგენციის, ნუ ეს ხომ ჩვენთან ყბადაღებული თემაა და ასე მგონია რომ რაღაცნაირად, ნუ ვინც მაინც ისე განეწყობა რომ რაღაცის გაგება მოუნდება, რაღაცნაირად პასუხი ამ თემებზე, აი რა გვინდოდა და რა კარგი პორტრეტია, რა გვინდოდა და მაინც ალბათ ეს ჰუმანურობის შეტანა პოლიტიკაში, ალბათ დაფიქრება პოლიტიკაშიც, დაფიქრება არა მარტო იმ წუთიერზე, არამედ უფრო მუდმივ ფასეულობებზე. მე კიდევ ის ელემენტარულად, აი რა გაგიკეთებია ქვეყნისთვის, აი ქვეყნის გარეთ, აი მიზანი იყო ჩემი მთელი, ჩემი აი ეგრეთ წოდებული დიპლომატიური მოღვაწეობის იყო ის, რომ საქართველო თავისი კულტურით, ფესვებით, არ ვიცი, ყველაფრით, რაც არის ჩვენს ქვეყანაში, აი იმითი მიგვეტანა სხვა ქვეყნებამდე. და ეს არა მარტო წიგნებში, თქვენი ცხოვრებით შეძელით, ქალბატონ ლანა, და ამის გამო მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ და ეს წიგნები აბსოლუტურად დასტურია იმისა, რომ ნებისმიერი ადამიანი მიხვდეს რა მნიშვნელობა ქონდა თქვენნაირი ადამიანების პერსონიფიცირებას და პერსონების მოღვაწეობას, რომ უკეთესი ყოფილიყო მომავალი. ნიკა, მე ძალიან მინდოდა რომ გეჩვენებინათ ყდა აი ამ ახლა ესე არა ეს კი არა. არა, რატომ ეს ისე? აი, არის. ხო, აი. იკო ნიჟარაძის არაჩვეულებრივი პორტრეტი. ზურე ნიჟარაძის პორტრეტი, ჩემი დახატული, როცა არ ვიცი 19 წლის ვიყავით და რაღაც იტევს მთელ ჩვენ ცხოვრებას, იცით? და მე მგონი რაღაც ძალიან ბევრის მთქმელია, თუნდაც თავისი ფერებით, თუნდაც აი ყველაფრით და მე ძალიან მიხარია, რომ აი ეს ჩემმა შვილებმა, ისინი იყვნენ დიზაინერები ქეთიდან, უცა ამ ჩართულები იყვნენ და იმათ მოიფიქრეს ეს, რომ ძალიან კარგად მოიფიქრეს ყოფილიყო ყდაზე და რაღაცა მგონია რომ მართლა ეს ეპოქის გამომხატველია, მე მგონი და ნუ ახლა ზურა როგორი მხატვარია, ნამდვილად ეს უკვე ნამდვილად საკამათო არაფერია. ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის და რა თქმა უნდა ფეხდაფეხ ვეცდებით ყოველთვის მიუყვეთ ასე თქვა თქვენს გეგმებს, თქვენს ჩანაფიქრებს და ყოველთვის სასურველი სტუმარი ხართ ჩვენთან.